თავი 31. ასე ელაპარაკა უფალი მოსეს. იძიე ისრაელიანთა შური მიდიანელებისგან, მერე კი შეერთე შენს ხალხს. ასე ელაპარაკა მოსე ხალხს. საბრძოლოდ დარაზმეთ თქვენი ხალხი და დაესხან მიდიანს, რომ უფლის შური მიაგონ მიდიანს. ათას-ათასი კაცი თითო შტოდან, ისრაელის ყოველი შტოდან გაგზავნეთ სალაშქროდ. გაწვეული იქნა ისრაელის ათასეულებისგან, ათას-ათასი კაცი თითო შტოდან. სულ 12,000 სალაშქროდ დარაზმული კაცი. გაგზავნა ისინი მოსემ, 1000 კაცი თითო შტოდან სალაშქროდ. აგრეთვე ფინხასი, ელიაზარ მღვდლიშვილი, სალაშქროდ წმინდა ჭურჭლითა და საღეჟინო საყვირებით ხელში. გაელაშქრეს მიდიანზე, როგორც ნაბრძანები ჰქონდა მოსესთვის უფალს და დახოცეს ყველა მამრი. დახოცილებში იყვნენ მიდიანის მეფეები. ევი, რეკემი, ცური, ხური და რება, ხუთი მიდიანელი მეფე. აგრეთვე მოკლეს მახულით ბალაამი ბეყორისძე. ტყვედ წაიყვანეს ისრაელიანებმა მიდიანელი ქალები და ბავშვები და მთელი მათი საქონელი. მოიალაფეს მთელი მათი ქონება და დოულათი. ცეცხლს მისცეს ყველა მათი ქალაქი მათ საზღვრებში და ყველა დაბა. აიღეს მთელი ნადავლი და მთელი ნაალაფარი კაციდან ბირუტყვამდე. მივიდნენ მოსესთან, ელიაზარ მღვდელთან და ისრაელიანთა საზოგადოებასთან ტყვეებით. ნაალაფარითა და ნადავლითურთ, ბანაკში მუაბის ველზე, იორდანის ნაპირას იერიქონის პირდაპირ. გავიდნენ ბანაკიდან მათ შესახვედრად მოსე, ელიაზარ მღვდელი და საზოგადოების მთელი თავკაცობა. განურისხდა მოსე ჯარის უფროსებს, 1000-ისთავებს და 100-ისთავებს, რომლებიც ბრძოლის ველიდან მობრუნდნენ. უთხრა მათ მოსემ, ცოცხალი დატოვეთ ყველა ქალი. განა მათი მიზეზით არ განუდგნენ ისრაელიანები უფალს, როგორც თქვა ბალაამა, და გადაამეტეს ფეხორის ცოდვას, რის გამოც მოხდა განადგურება უფლის საზოგადოებაში. ახლა გაწყვეტეთ ბავშვებში ყოველი მამროვანი, ყოველი ქალი, რომელსაც შეცნობილი ყავს მამაკაცი მამრის საწოლზე მოკალით, ხოლო ყოველი დედროვანი ბავშვებში, რომელსაც არ შეუცვნია მამაკაცი მამრის საწოლზე, ცოცხალი დაიტოვეთ. შვიდ დღეს ბანაკის გარე დარჩით. ყველანი, ვინც კაცი მოკლა ან ვინც მოკლულს მიეკარა, მესამე დღეს და მეშვიდე დღეს გაწმიდავდით თქვენ და თქვენი ტყვეები. მთელი ტანისამოსი, ტყავის ყოველი ნივთი, ყველაფერი, რაც თხისურისგან არის ნაკეთები და ხის ყოველი ჭურჭელი, უნდა გააწმიდაოთ. უთხრა ელიაზარ მღვდელმა მოლაშქრებს, რომლებიც ომში იყვნენ ნამყოფი. ეს არის რჯულის კანონი, რომელიც ნაანდერძევი აქვს უფალს მოსესთვის. ოღონდ ოქრო ვერცხლი, სპილენძი, რკინა, თუთია და ტყვია. ყოველი ნივთი, რომელიც უძლებს ცეცხლს, გაატარეთ ცეცხლში და გაწმიდავდება. გამაწმიდავებელი წყლითაც გააწმიდავეთ. ყველაფერი, რაც ცეცხლს ვერ უძლებს, წყალში გაავლეთ. გაირეცხეთ ტანისამოსი მეშვიდე დღეს და გაწმიდავდით. ამის მერე შედით ბანაკში. ასე უთხრა უფალმა მოსეს. აღრიცხეთ ნადავლი კაციდან პირუტყვამდე შენ, ელიაზარ მღვდელმა და საზოგადოების მამამთავრებმა. შუაზე გაუყავი ნადავლი ლაშქრობაში ნამყოფ მეომრებს და მთელ საზოგადოებას. გამოართვი უფლისთვის ხარკი ლაშქრობაში ნამყოფ მებრძოლებს, თითო სული 500-ზე, ადამიანიდან და პირუტყვიდან, სახედრებიდან და ცხვრებიდან. აიღეს მათი ნახევრიდან და მიეცი ელიაზარ მღვდელს საუფლო ზღვენი. ისრაელიანთა ნახევრიდან კი აიღე თითო წილი 50-ზე, ადამიანიდან, პირუტყვიდან, სახედრებიდან, ცხვრებიდან, საქონელიდან და მიეცით ეს ლევიანებს, რომლებიც უფლის კარვის სამსახურს ასრულებენ. გააკეთეს მოსემ და ელიაზარ მღვდელმა, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. მოლაშქრეთაგან დატაცებული ნადავლის გარდა იყო 675,000 ცხვარი და თხა, 72,000 ხარძროხა, 61,000 სახედარი. ხოლო ქალები, რომელთაც არ ყავდათ შეცნობილი მამაკაცი მამრის საწოლზე, სულ იყვნენ 32,000 სული. ლაშქარში ნამყოფთა ნახევარი წილი იყო რიცხვით 67,500 ცხვარი და თხა. საუფლო ხარკი ფარიდან იყო 665. ხარძროხა 36,000, ხოლო აქედან საუფლო ხარკი 72. სახედარი 30,500, ხოლო აქედან საუფლო ხარკი 61. ადამიანი 16,000 სული, ხოლო აქედან საუფლო ხარკი 32 სული. ჩააბარა მოსემ ხარკი. საუფლო ზღვენი ელიაზარ მღვდელს, როგორც ნაბრძანები ჰქონდა უფალს მოსესთვის. აგრეთვე ისრაელიანთა კუთვნილი ნახევრიდან, რომელიც ჩამოართვა მოსემ ლაშქარში ნამყოფთ. საზოგადოებისათვის განკუთვნილი ნახევარი იყო
აიღო მოსემ ისრაელიანთათვის განკუთვნილი ნახევრიდან 50-ე დიცილი, ადამიანი და პირუტყვი, და მისცა ისინი ლევიანებს, უფლის კარვის სამსახურის შემსრულებლებს, როგორც ნაბრძანები ჰქონდა უფალს მოსესთვის. მივიდნენ მოსესთან ლაშქრის 1000-ეულთა მეთაურები, 1000-ის თავები, 100-ის თავები და უთხრეს მოსეს. დაითვალეს შენმა მსახურებმა მეომრები, რომლებიც ჩვენს ხელქვეით არიან და არც ერთი მათგანი არ აკლია. შემოგვიწირავს საოფლო შესაწირავი, თითოეულმა რაც იპოვა ოქროს ნივთებიდან, სალტები და სამაჯურები, ბეჭდები, საყურები და ყელსაბამები, ჩვენი სულის გასაწმენდად უფლის წინაშე. ჩაიბარეს მოსემ და ელიაზარ მღვდელმა მათგან ოქროულობა, ყველა ეს სამკაული. მთელი ოქრო, რომელიც ძღვნად მიუტანეს უფალს 1000-ის თავებმა და 100-ის თავებმა, იყო სულ 16,750 შეკელი. ლაშქრებს თითოეულს თავისი წილი ჰქონდა დატაცებული. მიიღეს მოსემ და ელიაზარ მღვდელმა ოქროულობა 1000-ის თავებისგან და 100-ის თავებისგან და შეიტანეს სადღესასწაულო კარავში ისრაელიანთა სამახსოვროდ უფლის წინაშე.